მოგესალმებით. მოდით სანამ ასოცირებაზე ვისაუბრებთ, მე მინდა ერთი კონკრეტული საკითხი შევაფასო. იმ მდგომარეობა, რომელშიც კლავინდებურად აღმოჩნდა ჩვენი ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი სიმდიდრე, ქართული მიწა, რომელიც ბოლო ორი დღის განმავლობაში ისევ პრაქტიკულად არის ყველანაირად დაუცველი, მას შემდეგ რაც საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად პრაქტიკულად გაუქმდა და შეჩერდა ის მორატორიუმი, რომელიც გამოცხადებული იყო 2014 წლამდე უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის ქართული მიწის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენასთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან საგანგაშო ვითარება, ძალზედ რთული მდგომარეობა და შეიძლება ითქვას, რომ სრულიად კატასტროფული ვითარება. იქიდან გამომდინარე, რომ ეს მორატორიუმი, რომელიც პრაქტიკულად წინასწარვე განწირული იყო იმისათვის, რომ დაემართებოდა ზუსტად ის, რაც დაემართა, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და პრაქტიკულად მისი მოქმედება შეაჩერა, რა მდგომარეობაშიც ვიყავით ჩვენ 2013 წელს, ძალიან მძიმე მდგომარეობაში, და ჩვენი მოსახლეობა, რომელიც ხედავდა, თუ როგორ იყიდებოდა ქართული სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწები უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე, და მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოში სულ 1 მილიონი ჰექტარია სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა და მისი საერთო ღირებულება საშუალოდ დაახლოებით მილიარდი დოლარია და მეტი არა, და ის ძალზედ გასაფრთხილებელი რამ არის, ის არ არის გამრავლებადი, ასე ვთქვათ, რესურსი და ის მხოლოდ კლებადია, შესაბამისად დღეს დგას ძალიან მწვავე ვითარება. ხელისუფლებას აქვს დღეს ამ შემთხვევაში ორი გამოსავალი და რომელთა მიმართულებითაც მან სასწრაფო ზომები უნდა მიიღოს. პირველი საუკეთესო გამოსავალი იქნება ის, თუ ხელისუფლება, ამ შემთხვევაში პარლამენტი, სასწრაფო დაიწყებს ფიქს საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით და მიიღებს საკონსტიტუციო გარანტიებს იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა არ უნდა გაიყიდოს უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე, მაგრამ მე მიმართულებით ძალიან ეჭვმეპარება, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ამ მხრივ კატეგორიულად წინააღმდეგია, ხოლო ქართულ ოცნებაში არის რესპუბლიკური ფრთა, რომელიც ასევე წინააღმდეგია ამისა და თვლია, რომ მიწა ეს იგივეა, რაც მაგალითად მობილური, რომელიც შეიძლება იყიდოს ნებისმიერმა უცხო ქვეყნის მოქალაქემ და ის ისეთივე უბრალოდ ნივთია, როგორც ნებისმიერი სხვა. არადა ქართული მიწა აბსოლუტურად სხვა დანიშნულების და ღირებულების მქონე რესურსია ჩვენი ქვეყნისათვის. მეორე გამოსავალი, ეს არის სასწრაფოდ იქნას მიღებული ის პირობები და ვალდებულებები, რომლითაც მოხდება ქართული მიწის გაყიდვა უცხო ქვეყნის მოქალაქეზე, რომლითაც აბსოლუტურად მთელი მსოფლიო იცავს თავის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწებს. ჩვენმა ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ მორატორიუმს იმიტომ აცხადებს, რომ შემდეგ შეიმუშაოს ეს ვალდებულებები. არავითარი ვალდებულებები ჯერჯერობით არ ჩანს. არავითარ ვალდებულებებზე საუბარი არ არის და არავითარ კონკრეტულ პირობებზე ჯერჯერობით საუბარი არ ყოფილა. რასაკეთებს ხელისუფლება მიმართულებით, რასაკეთებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რასაკეთებს აგრარული კომიტეტი, ჯერჯერობით კაციშვილმა არ იცის. არადა დღეს უკვე დგას უკვე უმწავესად საკითხი, თუ ეს ძალიან მწავე პირობები, ძალიან კონკრეტული, თქვათ, მოთხოვნები და ვალდებულებები არ იქნა კანონით გათვალისწინებული, მაშინ ის ქაოსი, რომელიც მიმდინარეობდა 2003 წელს მაგალითად, სანამ მორატორიუმი გამოცხადდებოდა, დაიწყება ერთი ათმაგი ძალით. აქედან გამომდინარე, სასწრაფოდ არის ეს მისაღები და ჩვენ კატეგორიულად ვაყენებთ ამ მიმართულებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები შეიძლება შეგვექმნას ზოგადად სოფლის მეურნეობის და ეკონომიკის თვალსაზრისით ქვეყანას. რა შეეხება ასოცირების ხელშეკრულებას, მე ნამდვილად უერთდები იმ განწყობას, რომ ჩვენ ძალიან დიდი ნაბიჯი ამ ასოცირების ხელშეკრულებით გადავდგით ევროპასთან დაახლოების მიზნით, ეს ერთ მნიშვნელოვანია და პოლიტიკური თვალსაზრისით მას მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს. თუმცა მე ამ შემთხვევაში არ მინდა რაღაცა ეიფორიის და განსაკუთრებულად გადამეტებული და გადაჭარბებული მოლოდინების შექმნას შეუწყო ხელი. ჩვენ ნუ წარმოვიდგენთ იმას, რომ ასოცირების ხელშეკრულება, ეს არის ევროკავშირში გაწევრიანება და ნამდვილად ვერ შევადარებ მას ახლა ამ შემთხვევაში საქართველოს დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ, დეკლარაციას და დადგენილებას და გადაწყვეტილებას, როგორც ეს ამას აკეთებენ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები. განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ცოტა პრობლემატური არის ეკონომიკური ნაწილი ამ საკითხის, რომელიც კიდევ უფრო ნაკლებ ეიფორიის საშუალებას გვაძლევს და უფლებას. სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამ ქართული ინტერესები ბოლომდე ვერ დაიცვა, ისე მაგალითად როგორც ეს უკრაინელებმა მოახერხეს. უკრაინელებმა აბსოლუტური პარიტეტი დაიცვეს ევროკავშირთან თავის პროდუქციასთან მიმართებაში. ანუ უკრაინული პროდუქცია ისეთივე, ვთქვათ, ფორმით გავა ევროკავშირის ბაზარზე, როგორიცაც ევროკავშირის პროდუქცია შევა უკრაინულ ბაზარზე. ანუ ისეთივე დაბეგვრის რეჟიმები ექნებათ მათ ერთმანეთთან მიმართებაში, რომ ორივე სახელმწიფომ, ამ შემთხვევაში ევროკავშირმა და უკრაინამ, პარიტეტის დაცვა მოახერხეს. ქართულმა სახელმწიფომ
სახელმწიფომ ეს ვერ განახორციელა და ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენმა ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გამოიჩინა სრული უსუსურობა და ქართული ინტერესების დაცვა ვერ მოახერხა. მაგალითისათვის გეტყვით ყველაზე მნიშვნელოვანი იმისათვის რომ ქართული პროდუქცია შევიდეს ევროკავშირის ბაზარზე, ამისათვის მან უნდა გადაიხადოს ევროკავშირის ბაზარზე შესulis გადასახადი. ეს იმიტომ რომ შემთხვევით გორული ვაშლი არ აღმოჩნდეს ბელგიურ ვაშლზე უფრო იაფი და არ გაუწიოს კონკურენცია. ხოლო ევროკავშირის პროდუქცია საქართველოს ტერიტორიაზე შემოვა აბსოლუტურად ნულით გადასახადით, ყოველგვარი გადასახადის გარეშე. რაც ამ შემთხვევაში ძალიან საფრთხის მატარებელი არის ადგილობრივი წარმოებისათვის და ადგილობრივი პროდუქციისათვის, რომელიც უკვე ევროკავშირიდან შემოსულ პროდუქციას ვერ გაუწევს კონკურენციას. ეს ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ არის ჩვენი ხელისუფლების ძალიან სერიოზული უსუსურობის გამოვლინება, რომელმაც ვერ მოახერხა უბრალოდ თუნდაც რაღაცა კომპონენტში, მნიშვნელოვან კომპონენტში ებრძოლა ქართული სახელმწიფოს ინტერესის დასაცავად. შესაბამისად, ის გადაჭარბებული მოლოდინები, რომელიც ამ ეკონომიკურ მიმართულებებს უკავშირდება, რომ ჩვენი პროდუქცია ხა ექსპანსიას მოახდენს ევროპულ ბაზარზე, რომ ეს მიმართულება ჩვენ თლიანიში და პროდუქტის გაზრდის საშუალებას მოგცემს, რომ თურმე ექსპორტი გაიზრდება, ამ მიმართულებით არის ძალიან გადაჭარბებული. იმდენად გადაჭარბებული, რომ ძალიან მტკივნეული იქნება იმედგაცრუება ყოველივე ამისგან. რაც ნამდვილად არ იქნება სასურველი და არ არის სასურველი ჩვენი საზოგადოებისათვის, რომელსაც ისედაც ყოველდღიურ რეჟიმში უამრავი იმედგაცრუება აქვს ახალი ხელისუფლების მხრიდან. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ამბობ, ეკონომიკური თვალსაზრისითაც აქვს ამას პოზიტიური მიმართულება, თუნდაც ის რომ ეს არის ნაბიჯი იმისკენ, რომ ქართული წარმოება წავიდეს იმ მიმართულებით, რასაც ქვია ევროპული სტანდარტი და ადრე თუ გვიან ჩვენ მივახციოთ იმ სტანდარტებს, რომელიც ევროპაში არის დამკვიდრებული წარმოების მხრივ, ეს რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულად ხელი შემწყობი ფაქტორი იქნება. მაგრამ კიდევ ამბობ, ეს არის მნიშვნელოვანი მიმართულება, ოღონდ არა ისეთი ჰიპერბოლიზირებული, როგორც დღეს ხდება და არა იმხელა მოლოდინების მქონე, როგორცაც გვიჩენენ. რაც უფრო დიდ მოლოდინებს შექმნიან, მით უფრო მტკივნეული იქნება ამ მოლოდინების გაცრუება. ყველა სხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, ევროპასთან დაკავშირება, ევროპასთან დაახლოება, ამ ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება და კიდევ უფრო მეტი ნაბიჯის გადადგმა ევროპული ინტეგრაციისაკენ, რა თქმა უნდა, ერთმნიშვნელოვანი პოზიტივია. თუმცა არსებობს რაღაც გარკვეული საფრთხეები და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საფრთხეები არ გამართლდება ამ შემთხვევაში ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის მხრიდან, რუსეთის მხრიდან, რომელიც უკვე ძალიან ფრთხილად, მაგრამ ძალიან ისეთ შემაშფოთებელ განცხადებებს აკეთებს იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ეს ხელშეკრულება შეიძლება რუსული ბაზრისთვის დამაზიანებელი აღმოჩნდეს და მათ თავდაცვის მექანიზმები უნდა ამუშაონ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს თავდაცვის მექანიზმები რუსეთის მხრიდან ასამუშავებელი არ გულისხმობს თავისთავში საქართველოსათვის რუსული ბაზრის დახურვას. იმიტომ რომ ჩვენი ექსპორტის ამ შემთხვევაში უზარმაზარი თქვათ გამოცოცხლების თავარი წინაპირობა სწორედ რუსულ ბაზარზე ქართული პროდუქციის გასვლამ გამოიწვია, იმ ნაწილობრივად გახსნილ ბაზარზე თუნდაც. და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამის სანაცვლოდ რუსული ბაზარი არ დაიკეტება, თუმცა ამასაც ძალიან სერიოზული ურთიერთობა, ძალიან სერიოზული კონკრეტული მოლაპარაკებები სჭირდება, რომელთა მიმართებითაც ჩვენი ხელისუფლება ჯერჯერობით კონკრეტულ ნაბიჯს არ დგამს და სიტყვებს არ გაცდენია. იმისათვის რომ ეს არ მოხდეს, ამისათვის ჩვენმა ხელისუფლებამ რეალურად უნდა მოახერხოს ეს პრობლემები მოლაპარაკების მაგიდასთან გადაიტანოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ისევ აღმოჩნდებით გალახულნი, ისევ აღმოჩნდებით დაზარალებულნი და ისევ აღმოჩნდებით ძალიან ძიმე ეკონომიკურ ვითარებაში. ეგეთი რეალობა გვაქვს ამ თვალსაზრისით. კარგი, დარჩა ხო, ნუ არჩევნებთან დაკავშირებით ეხა რაც შეეხება შედეგებს, ძალიან სამწუხაროა და ამის კონსტანტირება გვიწევს და ნამდვილად დიდი იმედი არსებობდა, რომ ეს არ მოგვიწევდა და წინასაარჩევნო კამპანიის დაწყების წინ ნამდვილად ამ განცხადებებსაც ვაკეთებდით, რომ ქონდა იმედი, რომ ეს არჩევნები მართლა იქნებოდა გარკვეულწილად დემოკრატიის მიმართულებით ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ არ მოხდებოდა ისეთი სახის გაყალბებები, ისეთი სახის დარღვევები, ისეთი სახის თქვათ მანიპულირებები საარჩევნო მიმართულებით, რომელიც ჩვენ მოგვცემდა იმის თქმის თქვათ საშუალებას, რომ ეს არჩევნები გაყალბდა. სამწუხაროდ ჩვენი მოლოდინები არ გამართა და ეს არჩევნები ძალიან სერიოზულად გაყალბდა. მაშინ როდესაც პრაქტიკულად ყველა ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალას ხელში უჭირავს გაყალბებული ოქმები, გადაკეთებული ოქმები, როდესაც აღმოჩნდა, რომ გაბათილებული ბიულეტენების 95% სწორედ ოპოზიციური პოლიტიკური ძალების ბიულეტენები არის, როდესაც აღმოჩნდა, რომ 8000 ბიულეტენი მარტო კახეთში არის ბათილად ცნობილი და აქედან 80% სწორედ სამ ნომერ შემოხაზული
ასეული ბიულეტენები აღმოჩნდა 5000 ბორჯომში, მარტო კასპში 1500 ბიულეტენი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან რთულია ამ შემთხვევაში საუბარი იმაზე, რომ ამ არჩევნებს რაიმე ფორმით შეიძლება მიენიჭოს პოზიტიური დემოკრატიული წინ გადადგმული ნაბიჯის, ასე თქვა, შეფასება. სამწუხაროდ ჩვენმა ახალმა ხელისუფლებამ, რომელმაც როგორც კი აღმოაჩინა თავისთავად იმ მდგომარეობაში, როცა გაუჭირდა, მიმართა ისევ იმ მეთოდებს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა, ასე ვთქვათ, კარგად აპრობირებულ მეთოდებს, დამკვიდრებულ მეთოდებს და გაიმეორა ზუსტად ის, რასაც აკეთებდა მაგალითად სააკაშვილი ბოლოს საპრეზიდენტო არჩევნების წინ, ხო? შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ძალიან სამწუხაროა, რომ ეს არჩევნები ვერ ჩაითვლება წინ გადადგმულ ნაბიჯად, ეს არჩევნები გაყალბდა და ჩვენმა ხელისუფლებამ პრაქტიკულად წარმოაჩინა, რომ ის არ არის არანაირად განსხვავებული და უკეთესი, თუნდაც საარჩევნო გარემოს და საარჩევნო არჩევნების ჩატარების თვალსაზრისით ისეთ უკეთესი ხელისუფლება ვიდრე ყავდა მანამდე. ეს ნამდვილად არ არის სასიხარულო ინფორმაცია და ნამდვილად არ არის გასახარელი. ამ შემთხვევაში ქვეყნისათვის ეს არის დამღუპველი. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ პრაქტიკულად მოგვიწევს ყველაფრის თავიდან დაწყება. არადა ამ თავიდან დაწყების იმედი იყო სწორედ 2012 წლის 1 ოქტომბერი, როდესაც საზოგადოებას ჰქონდა იმის განცდა, რომ ბევრი რამ თავიდან დაიწყებოდა, დაიწყებოდა წარმატებულად, დაიწყებოდა სწორი მიმართულებით. მაგრამ წელიწად ნახევარში ქართულ მოაოცნებამ სამწუხაროდ მოახერხა, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრის შედეგები, ის უზარმაზარი მოლოდინები საზოგადოების, უბრალოდ წყალს გაატანა. ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობა გადაერჩინა როგორც პოლიტიკური ძალა, არამარტო საავადმყოფოდან გამოეყვანა, არამედ ფეხზეც დაეყენებინა და შეუყენა ხელისუფლებაში დაბრუნების პერსპექტივის გზას. და შესაბამისად იქამდეც კი მივედით, რომ ნაციონალური მოძრაობა დღეს გვემუქრება, რომ თურმე სექტემბრიდან შეიძლება საპროტესტო აქციები დაიწყოს და რევოლუციური ხმედებები განახორციელოს. ეს ის ადამიანები არიან, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ გარეთ გამოსვლას ვერ ბედავდნენ, იმიტომ რომ იცოდნენ რა და კონდათ განწყობა რა, რომ სამართლიანობის აღდგენის პროცესი დაიწყებოდა ქვეყანაში და ეს პროცესი აუცილებლად შეეხებოდა მათ. ეს ადამიანები ძალიან სერიოზულად ფრთხილობდნენ სახლიდან გამოსვლასაც კი. დღეს ეს ადამიანები გვეუბნებიან, რომ თურმე საპროტესტო აქციებს დაიწყებენ უკვე სექტემბრიდან და ხელისუფლებაში მოსასვლელად შეიძლება ისევ რევოლუციური გზები გამოიყენონ. ეს მე ძალიან სერიოზული საფრთხის მატარებლად მიმაჩნია, იმიტომ რომ ამან შეიძლება ძალიან სერიოზული სამოქალაქო დაპირისპირება გამოიწვიოს. იმიტომ რომ დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ამას არ დაუშვებს და ძალიან სერიოზულად დაუპირისპირდება. სამწუხაროდ, ამას უნდა უპირისპირდებოდეს დღევანდელი ხელისუფლება და საზოგადოების გადასაწყვეტი არ უნდა ხდებოდეს ესეთი პრობლემების მოგვარება. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება ამ ხრივ აბსოლუტურად უუნარო და უსუსურია. ამიტომ ხედავთ ჩვენ იმ ფაქტებს, როდესაც ხდება უკვე ანგარიშწორებები ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ ადრე ჩადენილი დანაშაულებების გამო, მოქალაქეები, ადამიანები თვითონ იწყებენ უკვე ანგარიშწორებას, თვითონ იწყებენ უკვე გარკვეული სამართლიანობის აღდგენაზე ფიქს, ზრუნვას, ბრძოლას. ეს ძალიან ცუდი და საშიში გამოვლინებაა. ამას უნდა აკეთებდეს ხელისუფლება და საზოგადოებას უნდა ქონდეს იმის განცდა, რომ სამართლიანობა მართლა აღდგენადი არის ამ ქვეყანაში, მაგრამ ეს უკვე პრაქტიკულად ქართულ მოაოცნებამ ხელიდან გაუშვა. ამიტომაც ჩვენ ვამბობთ, რომ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დგას ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი ინტერესებიდან გამომდინარე და ჩვენი ქვეყნის უკეთესობისკენ წასვლის თვალსაზრისით, ეს არის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების აუცილებლობა. ეს დგას იმდენად, რამდენადაც პარლამენტი საერთოდ აღარ გამოხატავს ქართველი ამომრჩევლის ნებას. საერთოდ აღარ ახსახავს უკვე იმ ნებას, რომელიც აქვს დღეს ქართველ საქართველოს მოქალაქეებს, რადგან 45% ნაციონალური მოძრაობა, რომელიც იკავებს პარლამენტში ადგილს, პრაქტიკულად ხდება ჩვენი ქვეყნის კიდევ უფრო სერიოზული საფრთხის მოტანის პერსპექტივის მქონე, ვიდრე ეს იყო მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ამიტომაც ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ერთხელ და სამუდამოდ დაასრულებს იმ აბსურდის თეატრს, რომელიც კოჰაბიტაციის, რაღაც ურთიერთთანამშრომლობის, აბსოლუტურად საზოგადოებისგან გამიჯნის პროცესებს უწყობს ხელს. ამიტომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დღეს არის უმნიშვნელოვანესი თემა. ერთიანი ოპოზიცია, ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის გუნდი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენთან ერთად ძალიან ბევრი სხვა ოპოზიციური პოლიტიკური ძალა ამ მიმართულებით შემოგვიერთდება და ძალიან სერიოზულ ფრონტს გავხსნით უკვე ახალი პოლიტიკური სეზონიდან, ასე ვთქვათ, სწორედ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარების მიზნით. სხვანაირად, მორიგი მომავალი 2 წლის განმავლობაში თუ ეს არ მოხდა და დაველოდეთ, ასე ვთქვათ, თავის დროს საპარლამენტო არჩევნებს, ძალიან ბევრი რამ კიდე გაფუჭდება. და გაფუჭდება უამრავი რამ, არამარტო პოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ საკანონმდებლო დონეზე და მე არ ვიცი, ელემენტებად რითაც დავიწყე, თუნდაც მიწების გაყიდვასთან დაკავშირებით, შეიძლება 2 წლის მერე უკვე ქართველ კაცს მიწა თავისთვის, ასე ვთქვათ, ქართული ინტერესების მოსახმარებლად აღარც დარჩეს.